გამარჯობა ბავშვებო, ეს ორ მემალანია და დღეს დაგემონებით კიდევ ერთი ვიდეოთი. დღევანდელი ვიდეო იქნება beauty favorite-ები, ანუ ძალიან პოპულარული იყო ეს აი წლების წინ. ძალიან პოპულარული იყო, როცა დაიწყო საერთოდ YouTube-ი 2010-ში. ეგრემ და მე ძალიან მომწონს ესეთი ვიდეოები. და დღეს ვფიქრობდი, რა გადავიღოთ ხო დღეს და მომაფიქრე ესეთი იდეა, რომ გაჩვენებ ჩემი ფავორიტი beauty პროდუქტები. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ არანაირი hate კომენტები არ იყოს იმაზე, რომ ხოლმე ძალიან პატარა ვარ და აი beauty პროდუქტები საერთოდ მაქვს და ვული ჩემსავს. იმიტომ რომ ჩემი საქმეა ეგ და არაფერი არ არის ცუდი ამაში. და ნუ მაინც ეს თქვი. და მგონი რომ მოგეწონებათ ეს ვიდეო და მოდი უბრალოდ შევწყოთ დღევანდელ ვიდეოს. კარგი, რამდენიმე კატეგორიები მაქვს: თმების მოვლა, მაკიაჟი, კაის მოვლა და ასე შემდეგ. და მოდი პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ ჩემი აზრით თქვენ დაგაინტერესებთ ყველაზე მეტად მაკიაჟი. ესე იგი, მაკიაჟისთვის მაქვს სამი პროდუქტი, რაც ძალიან მიყვარს. ერთი არის Essence-ის კორექტორი, მეორე Essence-ის ტუშ-საწყი და ჰაილაიტერების პალიტრა. არგით, პირველ რიგში მინდა ვილაპარაკო აი ამ ულამაზეს კორექტორზე. ულამაზეს რა, ძალიან მიყვარს. აი ეს აი ძალიან კარგი კორექტორი, როგორც ხედავთ აქ აძარია waterproof tattoo covering. ამ ძამაგარია. ახლა რა ვიტატურო მქონდა, შემიძლია მეც დავიფარო იმდენად პიგმენტურია. და აი ამას ვისმა ჰომო სახელზე, ახლა არაფერი არ მისვია. All natural. თუმცა აი ყოველდღიური მეკაპისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის. და ცოტას ვისმა ჰომო აქ ზემოდანაც ძალიან მიყვარს და გამონაყარს ფარს საუბად. და არ მინდა რომ თქვა, რომ აი ძალიან ხელმისაწვდომი ფასი აქვს. შემდეგი პროდუქტი იქნება ის მაკიაჟის. ეს არის Essence-ის, რა თქმა უნდა, Day 8 Hour Matte Liquid Lipstick. ეს მიხსენებია რამდენიმე ვიდეოში მაკიაჟის დროს, იმიტომ რომ იმდენად მიყვარს და იმდენად მომწონს ეს ფერი. ძალიან კარგი წურსაცხია, ადვილად საცმელი, არანაირი აი კლიანტ მატია და ძალიან ლამაზი ფერია. აი ეს რა ჩემი ტუჩის ფერი, ოღონდ უკეთესი და ეგ მომწონს ძალიან და ლამაზია. შემდეგი არის ჰაილაიტერის პალიტრა, რომელიც სამწუხაროდ არ ვიცი ვისგან არის, რა ბრენდისგან არის. ეს მეჩქა ჩემმა დამ. და სამწუხაროდ, ანუ ეს აშლილი აქვს და ვერ ხედავ რა ბრენდისგან არის, თუმცა აქვს სამი ფერი. ძალიან ლამაზი ფერებია. და აი ამ ჰაილაიტერს პალიტრს ვიყენებ ჩემთვიან სახეზე. ნუ რა თქმა უნდა ჰაილაიტერად აი აქ და აქ. ჩაიშტ დილემა და ანუ იმიტომ რომ ულამაზესია და მე მგონია რომ მიხდება და რა ვიცი თქვენ მგონია რომ მოგეხდეთ, მაგრამ აი სამწუხაროდ ვერ არ ვიცი რა ბრენდისგანაა, მაგრამ რა ვიცი თუ გავარკვიეთ ეს ნამდვილად. კაგი, პირველი კატეგორია მაკიაჟი მორჩი და ახლა არის კანის მოვლის პროდუქტების დრო. ეს სამი პროდუქტი მაქვს აქაც, თქვენ წარმოიდგინეთ და მოდი ვნახოთ ეს პროდუქტები. კარგი, პირველი იქნება Sebamed-ის Lip Care SPF 30 Lip Balm. აი ეს ძალიან ლამაზია, ძალიან კარგია. ეს არის Strawberry Flavor Dye, Sweet Strawberries, ძალიან მარწუსნი აქვს და განახლებით როგორ არის ტუჩსა. და ესეც აი იმ კორექტორთან ერთად ყოველდღიური ტუშსაცვლი აი ძალიან კარგია. ცოტა ფერს აძლევს შენ ტუჩებს, თუმცა აი აქვს SPF-ი, მზისგან დამცავი ფუნქციაც აქვს და ნუ სახეს თუ იცა რატომაც არ უნდა დაეცო ტუჩები. ხო, მე აგრე მგონია და ძალიან ლამაზია მგონია.
ადგილი ჩვენ დავსავით კი ვახსენე და ახლა აი წარმოგიდგენთ ჩემს მზისგან დამცავ კრემს. მზისგან დამცავი აუცილებელია. ესა სებამეთით როგორც ის ტუსაცხე lip balm-ი. ესა სენსიტიური კანისთვის, როგორც მე მაქვს, საკმაოდ სენსიტიურია. და ძალიან კარგი კრემია, რა ვიცი, მე არანაირი პრობლემა არ მქონია ეს გამოიყენა. და ძალიან მნიშვნელოვანია, ხუი დღეს არ მიშვია გამოიწვა. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ვისიგან დავწავე, უნდა გქონდეთ ყოველთვის. და ეს არის ძალიან კარგი მგონია და ვისიგან დავწავე, ძალიან ხელმოსწამი ფასია. რაღაცა უნდა გიცხრან. ესე იგი, ვეცდები კარგი მზისგან დავწავებს და это куда YouTube блогерებში მომეწევნა ქართველებში და ну რამოდენიმე პროდუქტი ეს ქნეს და ნახე ვებსაიტზე და ჩაუვიდეთ 10 ლარი ღირდა და არა 100 ლარს აი ამ ხელში ვერ გადავეხდი თქო და ნახე ეს შეგამედის და ეს ღედა მხოლოდ 30 ლარი და ვფიქრობ რომ ზისგან დავწავით ძალიან კარგია და ამას ვიყენებ ყოველთვის ყოველთვის შემდეგი კი იქნება mask. ეს არის Vichys. საკმაოდ ძველი ბრენდია, მაგრამ შოს. ეს დედაქემსა და მეც ვიყენებ. Scrub a plastic cleanser plus mask. I sensitive to anesthetics, რომელიც მე მაქვს. და ეს არის clay mask-ი, როგორც ვიცი. და ამას ვიყენებ ხოლმე ერთ კვირაში ერთხელ, და ახლავე ეს მასკი და скрабит, такое шерстка у меня гамоирано, да мы аж вкцеви. Цардикцеви халха. Да, гонеро карги кани мак хамс мешаури, ну нормалი кани мак. Да, гони упремс брайер джампа та рава. Джерда нормал кани мак, маком. Эс да мехмарам гония. Да, момцос равит. Сан сакмал диди контейнерия да хшират карги гамомагцеба. აი, ახლა მოვიდა თმების დრო. კატეგორია რომელიც თმები კონდეთ, მე ნამდვილად არ მაქვს, ნამდვილად არ მაქვს. უნდა დავამოყავა რომ კარგი თმები კონდეს, მაგრამ მაქვს ორი პროდუქტი. ერთი და ორი და გაჩვენებთ, მოდი. ო. გავრებე. ერალიქში გიჩვენებთ რომ გამოიყენოთ ესეთი სკრანჩიები. ძალიან იაფასიანი არის და მგონია რომ თმებისთვის ვეღარც უფრო უკეთესია ვიდრე ან ჩაოლებრივი თმების შესაკრავი რო გამოიყენოთ და ეს უკეთესია ნამდვილად და რაღაც ფერსაც შეიძლება პერფექტ აი ხომრა მაგრამ ნუ ვეღარც უკეთესია შენი თმისთვის თუ გამოიყენო სპანჩები ვიდრე ჩაოლებრივი თმების შესაკრავები და ან საერთოდ რეზინის თმების შესაკრავები საშინელებად და მეორე პროდუქტი ჩემი თმისთვის არის ეს დანარჩენი საანამდეოდ ამ პროდუქტების უმრავლესობა ჩემი დედასა და მოყარე და ეს არის jungle fever a shine and repair leave me and I guess I just saw it ეს რეკომენდებული იყო ჩემი აი დედის თმების hairdresser როგორ არის მოკეთ რეკომენდაცია იყო მისგან და მაინტერესებდა ყოველთვის როცა დედაჩემს ახსნის ხოლმე ახალი პროდუქტი მაინტერესებს როგორია და გამოვიყენე და სასწაულია აი როგორც კი გავიკეთე ულამაზესი იყო ულამაზესი გახდა ჩემი თმა და ძალიან მარტივი იყო აი ძალიან კარგი არა. ამას გიჩვენებთ აი ყველაფრიდან თუ გინდით რომ ამაზე თმები გქონდეთ. აი ეს უნდა გამოიყენოთ, იმიტომ რომ მართლა მაგარია. თან საკმაოდ დიდი კონტეინერია. თუმცა ანუ არ ვიცი რა ღირდა, მაგრამ არა ვშავს, მაინც მაგარია ძალიან. აი ბოლო კატეგორია არის random. აი უბრალოდ არიცი ორი პროდუქტი გადაგვჭა და არც მაგერს მეკუთვნებოდა და არც არაფერს და უბრალოდ ესე დავარქვი და მოდი გაჩვენოთ ბოლო ორ პროდუქტს. პირველი არის დეოდორანტი, ეს Enjoy's Effect Deodorant Cream.
რავი, მე ძალიან მომწონს ეს საკმაოდ კარგი კონტეინერი აქვს. და ყოველთვის ამას ვისმენ თუ და აი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია დეოდორანტი, აი განსაკუთრებულად ზაფხულში. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩემთვის ყოველთვის ვიყენებ. და სულ ბოლო პროდუქტი არის ფრჩხილებისთვის. ეს არის Eveline Cosmetics. ეს ჩხილების ლაქი, ეს სამკურნალო და არანაირ ფერი არ აქვს. როგორც ხედავთ, აი ახლა მისტვია. და ნუ ჩემ ხელა აი ბავშვებს დიდად არ არის ხოლმე კარგი, რომ აი რაღაც ფერადი ფრჩხილები ქონდეს, იმიტომ რომ ანუ მე პირადად არ გამომდის შეღება. ეს ძალიან კარგია სამკურნალოა, თან და ფრჩხილებს გაგიმაგრებს უფრო. რავი, მე მომწონს და თქვენი არ ვიცი. და ყოველთვის ამას ვიყანებ თუ ჩავსე რამე უნდა წავისო და უფრო აი ლამაზი შესახედაობა აქვთ. და ცოტა რაღაცა. ლამაზი ადენს ჩვენს ჩხილებს. The social boss მინდა თქვა, your favorite as is Chanta cosmetics. ეს ის მაქვს ორი. ორი მე მაჩუქეს. ხა და ნუ ორი შემრჩა. მეც უყევნები მაკიაჟისთვის, მეორეს კანის მოვლის პროდუქტებისთვის და ფრჩხილების მოვლის პროდუქტებისთვის. და აი ესე გამოიყურება, ეს რა თქმა უნდა მინისოსგან, აგრეთ წერია მინისო ლაიფ. და ძალიან მიფედია და საკმაოდ ბევრი რამე ეტევა. და აი შემიძლია ამ პროდუქტების უმრავლესობა აი შევატიო და ყოველთვის ამ ბაგს ვიყენებ ხოლმე. სადღაც დღეს მეორე რომელშიც მაკიაჟი მიდევს, რაც არ მიჩვენები აქ. და მგონია ეს ჩანთა ძალიან კარგია და მისგან აი ჩანთები ერთ-ერთი ფავორიტია ჩემთვის. მოკლე ბავშვებო, სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეოსთვის. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ ის. და თუ ზოგადად ჩემი ვიდეოები მოგწონთ, აუცილებლად დასუბსკრაიბეთ ეს არხი. მოკლედ, ძალიან ძალიან მიყვარხართ და ბაი.